მადლობა ოთოპრეს მიმოხილვისთვის. ჩვენ კი მთავარი თემით განვაგრძობთ გადაცემას. დღეს სწორედ დილის გადაცემა გახსენებთ პირველ ფოტოგრაფ ქალს, რომელმაც პირველი მსოფლიო ომის ამსახველი ყველაზე მდიდარი ფოტო მატიანე შემოგვინახა. ვინ იყო ნინო ჯორჯაძე და როგორია ქართველი ქალის მიერ დანახული პირველი მსოფლიო ომის მოვლენები? გამოფენის ფარგლებში, რომელიც დამთვალიერებელს ჯერ კიდევ შეუძლია ნახოს, წიგნის პრეზენტაციაც იგეგმება. ჩვენი სტუმრები არიან პროექტის კურატორი ლიკა მამაცაშვილი და პროექტის ავტორი, წიგნის შემდგენელი თამარ ლორთქიფანიძე. მოგესალმებით, თამარ. კაპიტან თამარ, მოდით თქვენგან დავიწყოთ საუბარი. პირველ რიგში, რომ მოგუყვეთ, როდის გაჩნდა საერთოდ ამ პროექტის იდეა და რა სამუშაოების ჩატარება დაგჭირდათ იმისთვის, რომ მთელი ამ მასალისთვის მოგეყარათ აი ამ ერთ პროექტში თავი? პროექტის იდეა გაჩნდა ბევრად უფრო ადრე, სადღაც 2010 წელს, როცა ეს არის ჩვენი საოჯახო არქივი, ეს ყოველთვის იყო ეს ფოტოები ჩვენთან, მაგრამ ფართო საზოგადოებისთვის არ იყო ეს ცნობილი და გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, გაგვეცნო ფართო საზოგადოებისთვის, მაგრამ მხოლოდ ნაწილი ამ არქივის, რომელშიც შედის სწორედ ამ ნინო ჯორჯაძის ეს კავკასიის ფრონტზე გადაღებული ფოტოები. საქმე იმაშია, რომ მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ეს იდეა, რომ მიგვება სწორედ პირველი მსოფლიო ომის 100 წლისთავისთვის. ეს იდეა გაჩნდა 2010 წელს და მაშინ გაკეთდა სწორედ ფოტოების სისტემატიზაცია, კლასიფიკაცია, გავაკეთეთ ასევე ითარგმნა ნინო ჯორჯაძის დღიურები, რადგან ნინო ჯორჯაძე წერდა რუსულად, ასევე ფრანგულ ენაზე თავის დღიურებს, ითარგმნა ეს დღიურები და რუსულიდან ქართულზე თარგმნა აკა მორჩილაძემ. და მოხდა ამ ფოტოების დასკანერება და შეყვანა, ასე ვთქვათ. თუმცა ამ ხალბატონის პროფესია სულ სხვა. დიახ, ცით თავისი განათლებით ნინო იყო მუსიკოსი, სწავლობდა ჯერ შვეიცარიაში, ევროპული განათლება ჰქონდა მიღებული შვეიცარიაში, ავსტრიაში, შემდეგ გადადის საფრანგეთში, სორბონაში სწავლობდა, ასეთი ცნობილი პიანისტი იყო ვანდა ლანდოვსკა და მასთან სწავლობდა. შემდეგ უკვე ჩამოდის, იწყება აი 2014 წელს პირველი მსოფლიო ომი და მოწყალების დათ მიდის პირველ მსოფლიო ომში და მიაქვს თავისი აპარატი, ფოტოაპარატი კონდა თავისი ძმის. ანუ მანამდე არც არ ფიქსირდება, ხო, რომ ვთქვათ, იყო დაინტერესებული, ფოტომოყვარული იყო, ანუ აი ამ მოვლენებმა, ასე ვთქვათ, დაინტერესა და გადაადგმევინა ეს ნაბიჯი. არა, მოქალაქეობრივი პასუხის მიგებლობამ გაიღვიძა თუ როგორ შეიძლება ვთქვათ. იცით, ის მიდის ომში, მიაქვს ეს აპარატი თავისი და იღებს ყველაფერს და აი რაც კი ნახა, რაც გაუგონია, აღწერს ამას დღიურებში და ქმნის ფაქტიურად კავკასიის ფრონტის ფოტო მემატიანეს. მამაცობისთვის მიიღო მან წმინდა გიორგის ჯვრი, მეოთხე ხარისხის ჯვარი, ძალიან ისეთი ჯილდო იყო. და როგორც ვიცით, ჯერ კიდევ მიმდინარეობს ეს გამოფენაც, რომელიც ასახავს აი ამ ყველა მოვლენას ნინო ჯორჯაძის, ასე ვთქვათ, თვალით დანახულს, ხომ ერთალია? სად მიმდინარეობს ეს გამოფენა, რა არის წარმოდგენილი და შემდეგ კითხავთ უკვე იმ ციკლზე, რომელიც პრეზენტაცია იქნება 20 ივლისამდე. მიმდინარეობს გამოფენა ეროვნულ გალერეაში, სამწუხაროდ დანიშნულ დღეს, როდესაც იყო ჩაფიქრებული, რომ ოფიციალური გახსნა ყოფილიყო, ჩვენ მე შევატარეთ ეს გახსნა, იმიტომ ძალიან მძიმე დღეები იყო საქართველოში და ამიტომ აი ეს რაღაცნაირად ჩუმად ჩატარდა ყველაფერი. თუმცა საჩუმაო ამბავი ნამდვილად არ არის. ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ აი შემელია ესეთი ფრაზა თქვა ნინო ჯორჯაძეზე, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და გამორჩეული პიროვნება. ეს არის ისეთი მისი დამახასიათებელი, რომ ძალიან ბევრს ალბათ შეშურდება, რომ ეს არის. მოდი ცოტა ყურადღება თვითონ ამ პერსონასაც, თვითონ ქალბატონ ნიონსაც დაუთმოთ. ცოტა რამინდოდა წაღანჩები საუბრეთ, მაგრამ შეიძლება ეს არ იყო პროფესიონალი და რაღაც მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა მდგომობამ გაიღვიძა მაშინ, მაგრამ თითოეულ ფოტოს ანოტაციის სახით ახლავს ტექსტი, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ საკმაოდ მაღალ პროფესიულად იყო მომზადებული ეს ადამიანი, ან აკეთებდა ამას. ეს მერე დაემატა ეს ტექსტები თუ? ა ტექსტები არის დღიურები. დღიურებიდან, მაგრამ მინაწერი მან თვითონ ფოტოზე გააკეთა.
თან. კი, აი ფოტოზე მინაწერი მე თან მინდა მოყოლებული. თვითონ მისი გაკეთებულია. აი მაგიტომაც არის მნიშვნელოვანი ქალბატონი, იმიტომ რომ ძალიან კარგად აღიქვა რა ხდებოდა და ძალიან კარგად მიხვდა რომ ის არის ერთადერთი რომელიც ამას იღებს. ხა ქართული ფოტოგრაფიის ისტორიაში ნინო ჯორძაძე დღეს არ გახსნილა, დღეს არ აღმოგვიჩენია. ის ყოველთვის არსებობდა, მაგრამ უბრალოდ მისთვის გაკეთდა ესეთი შესანიშნავი წიგნი და ძალიან კარგი გამოფენა. ამისაც რომ კიდევ ერთხელ ნახო საზოგადოება. შეფასებებია მოვლენები, რომელსაც ის თქვა საკუთარ. ყველა ყველაფერს აფიქსირებს, იმიტომ რომ იცის რომ ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, იცის რომ არავინ არ აკეთებს ამას. ეს ამას ყველაფერს ის ძალიან კარგად ხედავდა. ამ წიგნის პრეზენტაცია იგეგმება 3 ივლისს, ხო? სად მოხდება ან რა რაოდენობით თქვათ დაიბეჭდა, ვისთვის იქნება ხელმისაწვდომი ეს წიგნი? ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი წიგნი, რაღაც რაოდენობა დარიგდება ალბათ პროფესიონალებში უფრო და კიდე პლუს იქნება საქველმოქმედო გაყიდვა და მთელი ეს თანხები გადაეცემა დაზარალებულს, რომელიც ამ სტიქია უბედურებას ემსხვერპლენ. აი ესეთი ჩანაფიქრია. ძალიან სწორედ ჩანაფიქრია, იმიტომ რომ თვითონაც მოწყალების დაიღო. რატომ მიდის ევროპული განათლების კანტო? შინაგანი მოთხოვნილება აქვს დახმარების. ძალიან დიდი დახმარების და იცის რომ ადამიანს რო გადაარჩენს, ეს არის ძალიან დიდი კეთილშობილი საქმე. და ჩვენც ესე რაღაცნაირად გვინდა რომ ეს მისი დამოკიდებულება ცხოვრებისადმი ესევე გავაგრძელოთ და ციგნიც იყოს საქველმოქმედო. მასალა რაც ამ ციგშია მოცემული, რაც გამოფენაზე იქნება წარდგენილი, მოხდება თუ არა სამეცნიერო მიმოქცევაში, იმიტომ რომ როგორც წესი ხანდახან ქვეყნდება, მაგრამ შეიძლება მეორე არ მოხდეს. აუცილებლად მოხდება ქართული ფოტოგრაფიის ისტორიაში. აუცილებლად უკვე მოხვედრილია, შემილია დარწმუნებით გითხრათ და საჯაროდ იქნება, იმიტომ ბიბლიოთეკებს აქვს გადაცემული საჯარო ბიბლიოთეკა, საიც იქნება აუცილებლად და ეს იმას ნიშნავს, რომ საერთაშორისო. ალბათ ისტორიის მეცნიერებსაც ძალიან ბევრი ინფორმაცია მისცა უკვე, იმიტომ რომ თითოეულ ფოტოს რომ ანოტაცია ახლავს, პლუს ჩანაწერები, ძალიან ბევრი ისეთი რაღაც სხვა მოწმობების სკანირებული ვერსია შევნიშნე ამ წიგში, რომელიც ისტორიული ღირებულების იქნება. შეიძლება ხალხთან თამარმები დამატება გსურდათ, ხო? არა, მრავალი ასპექტით არის საინტერესო, ესე იგი ეს როგორც ისტორიული, გეოგრაფიული, ვთქვათ, იქ რაღაც სხვადასხვა ჟანრით არის მოცემული ეს ეთნოგრაფიული თვალსაზრისით, ანუ და გარდა ამისა, ბოდიში ეს კითხვა იმიტომ გამიჩნდა, რომ აქ საოჯახო და ესეც რაღაც პირადი ფოტოებიც არის რამდენიმე ამ ოჯახური არქივიდან, ხო? აი ცით როგორ არის ეს წიგნი, არის ორი სეგმენტისგან შედგება. პირველი არის ომამდე, ანუ ნინოს გარემო, ნინოს შესახებ, ნინოს შესახებ, მისი ოჯახი, ოჯახის წევრები, ნათესავები, მეგობრები და შემდეგ უკვე მოდის კავკასიის ფრონტზე მის მიერ გადაღებული ფოტოები და ამონარიტები ღიურები და მე მინდა ვთქვა, რომ შესანიშნავი დიზაინერი არის, ვინც გააკეთა ეს ასე ვთქვათ, დიზაინი ეკუთვნის ვანო პიგნაძეს, რომ ამდენად მინდა ამღნიშნო ხაზგასმით ბოდიში თამრიკო, მინდა ვანოზე ვილაპარაკო, ასე ჩქარა, ასე ოსტატურად, ასე კარგად და საერთოდ არ უწვალები ვარ. გააკეთა ეს სიგნი ვანო პიგნაძემ და მე ყველა სულჩერფას როგორც დიზაინერი ისეთი კომპლექციებია შერჩეული და პლუს რაღაც დოკუმენტებიც არის, როგორც წესი მისი სკანი ცოტა ისეთ მოსაბეზრებლად გამოიყურება ხოლმე, თუმცა აქ რაღაცა უცებ მიიზი და თვალი ან ფერით არის გაკეთებული რაღაცნაირად, ან ისე რომ ჩემი ყურადღება ყოველ შემთხვევაში მიიქცია ამ გემოვნებით. და თავარია მაყურებელს და დამთვალიერებელს კიდევ ერთხელ გაახსენებს ქართველ ქალს, რომელმაც აი თავის დროზე ესეთი სიმამაცე გამოიჩინა და ეს ფოტომატიანე შექმნა და შემოგვინახა, ხო? მაყურებელს ყოველ შევახსენოთ, რომ ეს გამოფენა, რომელიც ეძღვნება ნინო ჯორჯაძეს, მიმდინარეობს და 17 ივლისამდე გაგრძელდება, თუ არ ვცდები, ხო? 17 ივლისამდე სად მიმდინარეობს ეს? არის საქართველოს ეროვნულ გალერეაში, დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში. კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ ეს გამოფენა მიმდინარეობს კულტურის სამინისტროს ეგიდით და ორგანიზატორი არის მუზეუმი ხოლობ წიგნი. ეს წიგნი გამოიცა შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისის სამხრეთ კავკასიაში მათი თანამშრომლობით. კი ბატონო, და მთელი კასკადი ვნახეთ, აი
Сеги фотоебис როგორ ეხმარებიან ომში, ანუ როგორ იქცევიან მედდები სამედიცინო პერსონალი. Რაღაც არ მახსენდება, რომ აი ეს კონკრეტული აი ნიშით, ხო? ესეთი ეპიზოდები იყოს ასე ერთად მოკრებილი. Арц არის. Лак периодში არ არის ყოველ შემთხვევაში. Შეიძლება მეორე უკვე, როდესაც ომის ფოტოგრაფიას ვეძახით უკვე გახდნენ ესეთი ფოტოგრაფები, მეორე შეიძლება უკეთესიც ნახოთ და უფრო ძლიერი შუაგულში აფეთქებების დროს, მაგრამ ამ პერიოდში ნინო ამიტომაც არის უნიკალური, რომ ეს არის ერთადერთი ქალბატონი, თან ქალბატონი, კაცებსაც არ გაუკეთებიათ ესა, რომელიც შუა ფრონტის ხაზზე იღებდა. ძალიან ბევრი ფოტოგრაფი იღებს 19 საუკუნეში, ნუ საქართველოში სამი გამორჩეული, მაგრამ ისინი თვითონ შუაგულში არ არიან ფრონტის ხაზზე. ისინი არიან მოწვეულები და იღებენ უკვე აი ომის შემდგომ, აი ესეთი ის იყო ბანაკი, აი ესე ცხოვრობენ სამხედროები, უფრო ესეთი წყარი მშვიდი ფოტოები. ეს კიდე უფრო ალბათ ძალიან ემოციური და მიუხედავად იმისა, რომ ერთად ჩანაწერში და უფერს არა. ე, თვალი აქვს, იცით, განსაკუთრებულად, აი ნიტომაც დაერქვა მას ნინოს თვალი დანახული ის, იმიტომ რომ მოყარულია ძმის კამერით მიდის ფრონტის ხაზზე. მოყვარულია და ძალიან კარგად ხედავს. ეს არის ძალიან მას არ გაუვლია არავითარი პროფესიული სწავლება. ეს არის ნიჭი. ფოტოშერს უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ეს აქ საუბარი არ არის მხოლოდ პირველ მსოფლიო ომზე, აქ აღმოსავლეთის, ახლო აღმოსავლეთის პრობლემებზეც არის გარკვეული ინფორმაცია, ასევე სრულად კავკასიაზე და გარკვეულ პერსონალიებზეც, რომელიც დიდ როლს თამაშობდნენ მაშინდელ პოლიტიკურ თუ სამხედრო პოლიტიკურ სფეროში. ჩვენ დიდი მადლობები ამაზეა. დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამოფენა შეგიძლიათ ჯერ კიდევ დაესწროთ და თავად ნახოთ, ის წერილები იქნება, ფოტოები თუ სხვა დოკუმენტები, დოკუმენტაცია. ვისურვებთ წარმატებულ დღეს და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში. მადლობა.